ეს არის ლუკას სახარების მე-12 თავი და მე აქედან ორ მუხს წავიკითხავ მარტო, აი რაზე არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ აი ჩვენ რომ ამბობთ ხოლმე, რომ არცოდნა არცოდო არის. აი აქ რა წერია, რომ მონამო, რომელმაცო არ იცის თავისი ბატონის ნება და გააკეთებს ისეთ რამეს, რაც არ შეიძლება, ის დაიჯება. Da, რომელმაც იცის და მაინც გააკეთებსო, ეს კიდევ უფრო მეტად დაიჯერა. Ეხლა მაგალითად, მონამ რო თქვას, რომ მე არ ვიცოდიო. Აი წარმოიდგინეთ ასეთი რამ, რომ აი ვინმე არ იცოდეს სახელმწიფო კანონების სიტყვაზე. Რომ აი არ შეიძლება მოპარვა. Არ შეიძლება, რომ ვინმე სახლი გაქურდა. Რა თუ გაქურდავს, არ დაიჯება? Არ ვიცოდიო, ხო ვერ ეტყვი. Ან მაგალითად ვინმე არ იცოდეს ფეხბურთის თამაშის დროს, რომ ხელის შეხება არ შეიძლება. ხომ ის დააჯარიმებენ? Ან ვინმე არ იცოდეს, რომ მიზიდულობის ძალა არსებობს და გადმოდგეს მესამე სართულიდან და უნდოდეს, რომ გამოიაროს ეს. ხო ჩავარდება. Ვინც იცის, რომ მიზიდულობის კანონი არსებობს და მაინც ეგრე გააკეთებს, ის ხო უფრო მეტ სისულელეს ჩადის. ვინც იცის, რომ ხელი თამაში არ შეიძლება ფეხბურთის დროს, ის უფრო მეტ სისულელეს ჩადის, ეგრე არ არის? ანუ ერთი რა არის, რომ ადამიანმა უნდა გაიგოს რა არის ღვთის ნება. Და ეს დაფარული არავისგან არ არის, ასე იგი სახარება ყველა შეუძლია, რომ წაიკითხოს, აი რა მოსწონს ღმერთს ადამიანისგან. Და ამავე დროს თან ადამიანს აქვს სინდის. Და აი ბოლო მუხლი, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ის არის სწორედ სინდისზე და ის ამბობს, რომ როდესაცო ნახეთ აი რამე თუ ოდეს მიხვალ მოსაჯულისა შენისა თანამთავრისა წინაშე გზასა ზედა, ანუ შენს მოსაჯულთან, შენს წინა მოსაჯულთან, მოწინააღმდეგესთან ერთად რომ მიდიხარო საჯულთან, მოსამართლესთან, გზაში შეურიგდიო. შენი მოწინააღმდეგე ამ შემთხვევაში ვინ არის? სინდისი, რომელიც შენ გამხილებს ცოდის გამო, რაღაცას რო აპირებ. ან გამხილებს იმის გამო, რომ იცი, რომ ეს სიკეთეა გასაკეთებელი და არ აკეთებ. აი ხო არის, რომ რაღაცა გეზარება, გინდა გადადო სხვა დროს, მაგრამ სინდისი გეუბნება, რომ ეხლა ეს უნდა გააკეთო, ეს არის შენი გასაკეთებელი. სხვა არის რა მინდა და სხვა არის რა არის საჭირო. შეიძლება მე არ მინდა იმის გაკეთება. მაგრამ მეორე მხარეა, რომ რამდენად საჭირო იმის გაკეთება და სინდისი ამაში გამხილებს. ან მაგალითად რაღაცის გაკეთება მაქვს ჩაფიქრებული და ამის გაკეთება არ შეიძლება. ადამიანისთვის, ადამიანის ღირსებისთვის არ არის შესაფერის. და სინდისი ამაში გამხილებს, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. ამიტომ სანამ გზაზედ გახარ, ანუ ამ წუთის ოფისში სანამ ხარ, სანამ სიცოცხლის გზაზედ გახარ, ასე უნდა შეურიგდე შენ სინდის. როდესაც მსაჯულის წინაშე მიდიხარ და თითოეული ადამიანი ნელ-ნელა მივდივართ მსაჯულის წინაშე, ვინ არის გამსჯელი? იესო ქრისტე, რომელიც მეორედ მოსვლის ამს დაჯდება თავისი დიდების ტახტზე, როგორც სახარება ამბობს, და განარჩევს ადამიანებს, როგორც მწყემსი გაარჩევს. ერთ მხარეს თხებს დააყენებს, მეორე მხარეს ცხრებს დააყენებს და იქ ეტყვის თავის მარჯვნივ მდგომებს, რომ მოდით ჩემთან, კურთხეულნო მამისა ჩემისა, და დაიმკვიდრეთ თქვენთვის გამზადებული ცათა სასუფეველი. Და ჩამოუთვლის რატომაც, რომ შიოდა და მაჭამე წურვალი ვიყავი და დამალევინეთ, შიშველი ვიყავი შემოსეთ, უცხო ვიყავი და შემიწყნარეთ, საპყრობილეში და საავადმყოფოში მომინახულეთ. Და მეორეებს იგივეს ეტყვის, აი ამ მდგომარეობაში რომ ვიყავი, შიერი, მწყურვალი, საპყრობილეში, შიშველი და უცხო, და თქვენ არ მოვხედეთ, ამიტომ თქვენ წადით ეშმაკისთვის გამზადებულ სასუფეველში. მაგრამ ის მარჯვენა და მარცხენა ადგილზე მდგომი, ხო ამ წუთის ოფისში ერთად ცხოვრობდნენ არა? ერთ ოჯახში ცხოვრობდნენ, შეიძლება ორი ისეთი იყოს, ერთ უბანში ცხოვრობდნენ, ერთ ქვეყანაში ცხოვრობდნენ. Და ყველა სინდისი ჰქონდა, ყველა შეეძლო გადაეწყვიტა ანასე ან ისე. გაჭირებულს რო ჩაული,
სინდისი ხო ყველასე უბნაო რომ იქნებ რა უჭირს და დაეხმარე. ვიღაცამ შეიძლება მოგადგებოდა რომ ხედავ რო ცივა რომ ხო იცი რომ უჭირს. სინდისი ხო ამ დროს ყველასე უბნაო რომ ეხლა ამას დახმარება ჭირდება. ხო და ზოგმა დაუჯერა ამ სინდისის ხმას და ზოგმა არ დაუჯერა. აი ახლა მარხვის მიჯნაზე ვდგავართ, ხო? ცოტა ხანში მარხვა დაიწყება. განახლა ყველა მარ იცის, რომ მარხვა არსებობს, ყველა მონათლულმა ხო იცის, რომ მარხვა არსებობს. მაგრამ ვიღაცა დაიცავს ამ მარხვას, ვიღაც არ დაიცავს. ანუ პირად არჩევანზე გადის ყველაფერი. რაც გაამარჯვებინებ ადამიანის შენს გულში, ის იქნება იქ ბატონი. ან ღმერთს გაამარჯვებინებ და ღვთის მოშიშებითი ცხოვრებ, ეცდები რომ იცხოვრო ყოველ შემთხვევაში და ან ეშმაკს გაამარჯვებინებ. ეს ჩვენზეა უკვე დამოკიდებული როგორ და სინდისი გეუბნება სანამ აქ ცოცხალი ხარ და ამიტომ გეუბნება უფალი რომ შეურიგდი შენ სინდის, დაუჯერე ისე რასაც ის გეუბნება. სულ რა არიცოდე, აი დაუშვათ სახარება არა გაგწაკითხული. ხო ყველა მიცის რომ რაღაც უწმინდურობას რო ჩადის არ შეიძლება. სინდისი ხო მაინც ყველას აქვს. სახარება სანამ დაიწერებოდა, მანამდე სინდისი ჰქონდა ადამიანს. და ის სინდისი რო გაიუხეშა, შემდეგ ეს დაწერილი მიეცა ადამიანს. რომ აი ამითი მაინც იქნება ისწავლოს. თუ რაც აქ წერია, იგივე ეუბნებოდა სინდისი ადამიანს. სანამ წმინდა წერილი დაიწერებოდა. ვინც დაუჯერა, კიდევაც განიწმინდა თავი, კიდევაც გამოასწორა თავისი ცხოვრების წესი. და როდესაც ის წარდგება ღვთის წინაშე, მისთვის ბევრად იოლი იქნება იქ დგომა, ვიდრე იმისთვის, ვინც ამას არ დაუჯერა. აი მაგალითად, სახლში როა ხარ, დავუშვათ დედმამიშვილები არიან და ყველა მიცის, რომ აი მამას რა მოეწონება, რა არის კარგი, დედა როგორ არიგებს, რა არის კარგი. და ბავშვებმა იციან ახლა და ზოგი აფუჭებს იმ საქმეს, ზოგი პირიქით კარგად აკეთებს. ახლა ეს ბავშვები ხო ელოდებიან, რომ მამა სამსახურიდან დაბრუნდება, დედა დაბრუნდება სამსახურიდან და მოუწევთ, რომ საღამოთი რომ შეიკრიბებიან, აბა იქ გამოირკვევა, ვინ რა გააკეთა. ვინ უფრო ხალისიანად დაელოდება მშობლებს, ვინ სწორად გააკეთა საქმე იმ დღეს. ვიღაცას დაავალეს, რომ სახლი დაელაგებინა და დაალაგა. ვიღაცას დაავალეს, რომ შეშა დაეჩეხა და დაიზარა და უშად არ გააკეთა. ეხლა მამა რომ მოვა სახლში, აბა ხო ვკითხავს, აბა როგორ გააკეთეთ ეხლა შვილებო, აბა რა, როგორ არის საქმე. ვიღაცას თავზე ხელს გადაუსმეს. ვიღაცას ეტყვის, რომ დაგავალეს, რატო არ გააკეთე. ამ წუთისოფერში კიდე ყველა სიწმინდე აქვს დავალებული. წმინდა იყვენით რამე თუ მე წმინდა ვარ, უფალი ამბობს. სიწმინდე ყველას აქვს დავალებული. მოწყალე რო იყოს, ყველას აქვს დავალებული. სიმდაბლით რო იცხოვრობს და აი კიდე მრავალი რამ რაც სახარებაში წერი. იმიტომ რომ ქრისტიანობა არის ქრისტესადმი ბაძვა იმდენად, რამდენადაც ადამიანურ ბუნებას ამისი ძალა აქვს. ეს არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არ არის მარტო ის, რომ მე მოვინათლე და ავტომატურად უკვე ახლა ქრისტიანი ვარ. იმიტომ რომ ნათლობის დროს ხო თითოეული ჩვენთაგანი პირობას დებს ღვთის წინაშე, რომ ეშმაკს განვეშორები და შენ გამოყვები. და მე თუ ისევ ეშმაკს მივყვები, მაშინ როგორ? თუ ისევ ეშმაკის ჭკუაზე დავდივარ, ათასგვარ ცოდვას ჩავდივარ და არც კი ვნანობ, რანაირად მივყვები ამითი უფალს? და ამიტომ აი კაცი რო პირობას დადებს, ხო ეგრეა, რომ აი რამდენადაც შეასრულებს იმ პირობას, იმდენად არის სიტყვის კაცი, ხო ეგრეა რა? კაცი ხო ამით იფასობს რა? იმიტომ რომ თუ ერთხელ არ შეასრულებს, მეორეთი არ შეასრულებს, მის სიტყვას აღარავინ დაუჯერებს. და თუ კაცის სიტყვა აღარავისი აღარ აჯერებს, მაშინ რაღაა იმის ფასო, იმის ფასი კაცობის, რაღაა მაშინ? და აქაც ესეა. თუ ადამიანი ეტყვის უფალს, რომ გამოყვებიო და არ მიყვება, მაშინ რანაირად არის ქრისტიანი? რამდენადაც მიყვება, რამდენადაც ბაძავს ქრისტეს, იმდენად არის ქრისტიანი. იმიტომ რომ აი პირველად
Antiochiași daerkuat cristianebs cristianebi. Ogon eset daerkues tsarmartebma uzodes, anu ik albat shiatqes tsarmartebma, imdenat tsminda tskhorobs es khalkhi, Khristes mortsmone khalkhi. Khristes mimdevrebi, imdenat tsorat tskhoroben, imdenat bazaven tavis khutaebri mozgvars, ro ai daerkues mat cristianebi. Khoda Când tu dreși adamiani, ce mă ucide asta, ce gata obstru. Hristos s-a gărat patiobda, Hristos s-a gărat ehmareboda, s-a rămas gast aulis. Da, ce s-a gărat vicțevit. Mașe vini tu ce s-a zero cristiane, bert. Marto e mitorom, e natle, e garari, marto cristiane. Natle baris, ari, eclesiis. Amiti ce s-a ședivert, eclesiis, macone belțiaxi, magram. Tu ehla, Adamiani marto scolis karshi sheva da ik arapes aristavlis ra razri ak marto imshes satsidao darbazis karshi sheva da ik arivarjishebs arishromebs aretsdeba ro svaze kide upro metat gaisarjos da gaimarjos mashin imisgan arnaeri mochidavi ar dadgeba marto imito ro karebis zghurbs gadaabije akats esia Marto imito ro chven movinatsle da im karshi shevedit arnishnavs ro ko chven arika ekhla iseti khristianebi vart ro rasa. Amitom ai egari ro tu arici da ashaveb mains izjeb, mara tu ici da ashaveb, mashin upro metat izjeb, imito ro visats meti mietsa metits moekitkhoba. Ekhla ai chven romlebits ekhla ase tu ise tadzartan gvak shekheba ara ეკლესიურად ცხოვრობთ, ვიცით რა წერია სახარებაში, ვიცით ესა თუ ის წმინდა მამა რას ამბობს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ რომ შეგვეშალოს, უფრო მეტად პასუხისგებელი ვართ ღვთისწინაშე, ვიდრე ის, რომელიც ეკლესიის გარეთ არის და არ იცის. ჩვენ უფრო მეტად დავიცვებით, მაგრამ ის არ არის გამართლებული იმის გამო, რომ არ იცის. მასაც მოუწევს პასუხი აგოს ღვთისწინაშე. Magram chven upro metat mogvitses. Ai magalitad erti aseti ambavi arsebobs, me adrets momiqolia, rom ert-erti ai tqoebit datirtuli gemi evita ert-ert kunzulze da am tqoeta shoris iqo ori patara gogona. Da ert-erti gogona iqida uqididen am tqoebs, ekha tqoetas qidva tsnobili ambavia da ert-erti gogona iqida monazorma. Monazorma iqida და ტყუპები იყვნენ ეს გოგოები, დები თუ არაცები, ტყუპები იყვნენ და მეორე იყიდა მეძავმა. ეხლა ეს გოგონები ორივე რო გაიზდებოდა. ერთი გაიზდებოდა მონაზონთან, ანუ იქ სულ ლოცაში, იქ სახარების კითხვაში, იქ ტაძარში წირვალოცაზე ყოფნაში და მოკლედ სულ ერთ გარემოში გაიზდებოდა და მეორე ახლა ნუ მეძავთან როგორც გაიზდებოდა თქვენც კარგად იცით და ეს ორივე რო გაიზდება და ორივემ რო რაღაცა დანაშაული ჩაიდინეს, აი სულიერი გაგებით რო შეცოდოს. რომელი უფრო პასუხისგებელი იქნება ღვთის წინაშე? რომლისთვის უფრო მეტად იქნება ცოდვა? ეს თქვით. რომლისთვის უფრო? რომელიც მონაზონთან გაიზარდა თავისთავად ცხადე, იმიტომ რომ ამას ასწავლეს და ის იქ გაიზარდა იმ უბედურებაში და იმას ნაკლები მოეკითხება. ესმით აი ამას მეტი მოეკითხება, იმიტომ რომ ამ სიწმინდეში გაიზარდა. Და ჩვენც ახლა რომელსაც გვაქვს ღვთის მადლით საშუალება, რომ აი რაღაცა ღვთის სიტყვა მოვისმინოთ, რაღაც წირვალოცას დავესწროთ და ასე ჩვენი სული გათბეს ამ ლოცვით და სახარების კითხვით, ჩვენ უფრო მეტად ვართ პასუხისგებელი, ვიდრე ის, რომელსაც საერთოდ ტაძარში არ შემოუხედავს. თუმცა ვერც ის ვერ გამართლდება, იმიტომ რომ არ შემოუხედავს, არ ვიცოდიო, ვერ იტყვის. სახლის წინ ტაძარი იყოს და უამრავი ლიტერატურა იყოს გამოცემული და ინტერნეტს ჩართავ თუ ტელევიზორს ჩართავ, ყველგან რაღაცა სასულიერო პირია და რაღაცას ამბობს და შენ მაშინ თქვა, რომ არ ვიცოდიო, ეს უკვე თავისთავად სიტყვებს ამ დროს ადამიანს. როგორ არ ვიცოდი, თუ აინტერესებს ადამიანს ამერიკაში და ჩინეთში და აიქიდან იწერს რაღაცას, იქიდან იგებს ინფორმაციას, აბა იქ როგორ არის, ეს როგორ არის და როგორ აქ 200 მეტრში რო ტაძარია და შეიძლება გაიგო ის როგორ არის ცოდა. აი ამაშია საქმე.
Ase rom artsodna artsodvao es ar gaamartlebs adamians. Meore. Sepitva aris aseti. Შეიძლება თუ არა ზიარების ლოცების, ან ზოგადად თილას აღამოს ლოცების წაკითხვა ნებისმიერ ადგილას, მაგალითად ტრანსპორტში ან როცა დაწვევი და თან იკითხო, ან თუნდაც თუ შეიძლება ჩაწერილი ვიდეოს მოსმენა YouTube-ში რომ არის. მიიღებს უფალი ამ ლოცვას. Ახლა როგორ არის ისიც ახლა ვერ განვაზოგადებთ ამ პასუხს. Ჯობია რომ ყველა ადამიანმა ამის შესახებ საკუთარ მოძღვარს შეეკითხოს. Იმიტომ რომ ვიღაც თუ ავატარის მაშინ შეიძლება რომ ლოგინში ილოცოს. Თუ წამოდგომა არ შეუძლია, შეუძლია ლოგინში ილოცოს და ღმერთი შეიწიროს. ხო. Თუ წამოჯდომა შეუძლია და მაინც წამოწობა და ისე ილოცებს, ჯობია წამოჯდეს და ვისაც რამდენი შეუძლია იმდენი აკეთოს. Ახლა თუ დაუშვათ დილით ადგება ადამიანი და იტყვის რომ მოდი ბარემ ტრანსპორტში წავიკითხაო დილას აღამოს ლოცებს და აქ სახლში რაღაცებს მოასწრებ მანამდე ეგ არასწორი იქნება. Თუ ახლა ადამიანი მატარებელზე მუშაობს და გამცილებელია რა ის მატარებელში ილოცებს და ღმერთი იმისასაც შეიწირავს. ესე არ არის? Მაგრამ ვისაც შეუძლია რომ სახლში ილოცოს და სახლში არ ილოცებს და მატარებელში, ხმაურში, ან ტრანსპორტში, ყაყანში და იმაში ილოცებს, მაშინ ეს უკვე სინდის დაუმძიმებს ალბათ, იმიტომ რომ არ არის სწორი. Თუ შეგეძლო რომ სახში გელოცე, ჯობია სახში ილოცო. იგივე ზიარების ლოცები. ეხლა YouTube-ში როა ჩაწერილი დაუშვათ. ჯობია რომ ლოცვა აღევლინებოდეს. Შენ უნდა მიმართო უფალს. ის ლოცვა ერთხელ ვიღაცა მილოცა და წლები ესე გძელდება ხო YouTube-ში ათ სადაც არის. Მაგრამ ჯობია შენ თავად მიმართო უფალს. Შენ ილოც. Მაგრამ თუ გამოუვალი მდგომარეობაა და გამოუვალ მდგომარეობას ახლა ჩვენ ესე ვერ დავაწვრი მაგრამ ამ ყველაფერს. ეს ჯობია რომ თითოეულ ადამიანმა მოძღვა შეეკითხოს. აი მე როგორ გავაკეთო? Იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა გარემოში ცხოვრობს, ყველა სხვადასხვა სულიერი ძალები აქვს, ყველა სხვადასხვანაირი შესაძლებლობები აქვს, დრო აქვს და ასე შემდეგ. Მაგრამ ზოგადად თუ იტყვით, ჯობია რომ ზიარების ლოცვა თავად ადამიანმა ილოცოს. დილას აღამოს ლოცვა თავად ადამიანმა ილოცოს. Ну თუ ახლა მაგალითად ჩვენ სადმე მივალთ სტუმრად და დაგხვდება იქ ადამიანი, რომელიც არის სრულიად ჯანმრთელი. Და ლოგინიდან არც კი წამოდგება. Და ისე გაგვცემს პასუხს, დაგველაპარაკება ჩვენ სტუმარს. სწორი იქნება? მაგრამ თუ მივალთ და ავადმყოფი დაგხვდება და ის გააკეთებს იგივეს, საწოლიდან დაგველაპარაკება, ჩვენ ამას ბუნებრივ მოვლენად ჩავთვლით. ხო ესე? თუ ადამიანი ჯანმრთელია და მაინც საწოლში ჩაწვება და იქ ილოცებს, მაშინ აი რა თავს იტყუებს ეს ადამიანი. Და თუ ავადმყოფია, მაშინ სინდისი არ შეაწუხებს ამის გამო ყოველ შემთხვევაში. Და ყველა მაინც თავისი დილას აღამოს ლოცვა თუ ზიარების წინა ლოცვა თუ ასე შემდეგ ლოცვითი კანონი უნდა შეათანხმოს თავის სულიერ მოძღვართან, რომელიც უკეთესად ურჩევს. Მე ახლა რაღაცას ვამბობ, მაგრამ ყველა სხვადასხვა გარემოში ცხოვრობს და ასე აღასრულებს თავის სულიერ ცხოვრებას და ყველას ერთნაირად არ მიესადაგება ეს სიტყვა. ლუკას სახარებაში წერია ასეთი სიტყვები, რომ როდესაც არაწმინდა სული გამოვა ადამიანიდან, ვაი ნინის ეკითხვა იყო. დადის უწყლო ადგილებში, ეძებს სიმშვიდეს, მაგრამ ვერ პოულობს. მაშინ ამბობს, დაბრუნდებით ჩემს სახლში, საიდანაც გამოვედი. მივადა იპოვის მას დაგვილსა და მოვლირს. მაშინ წავა და მოიყვან შვიდ სხვა სულს თავზე უბოროტეს. შევლენ და დასახვდებიან იქ და იმ კაცისთვის უკანასკნელი პირველზე უარესი იქნება. ანუ უკანასკნელი მდგომარეობა პირველზე უარესი იქნებაო და ამ ბოლოს მე წავიკითხე
იღუმენი ნიკონის წერილია, თუ არასწორი ერთ-ერთი პირველი წერილია, მის სულიერ შვილებს რომ წერს და ის ამ შემთხვევაში ამბობს, რომ აქ საუბარიაო სიმდაბლეზე. არადისაც არაწმინდა სული გავა ადამიანისგან და მერე რომ დაბრუნდება, გავა რა დროსაც თუნდაც რომ ინათლება ადამიანი, რომ დაბრუნდება, თუ იქ სიმდაბლეს ვერ ნახავს, ანუ ცარიელია სიმდაბლისგან, დაგვილია და მოვლილია მოკლედ, ცარიელი არ არის იქ სიმდაბლე. ანუ ის ამპარტავნება შემოვა და თავის ძე შვილ უბოროტეს სულს შემოიყვანს. ანუ შემოიყვანს სხვა დანარჩენ მომაკვდინებელ ცოდებს, ნებეს, რომელიც არის რვა. იმიტომ რომ ამპარტავნებაა საწყისი ყოველი ცოდვისა, იქიდან იშობა ყველა დანარჩენი ცოდვა. აი სახარებაში რომ წერია უდაბნოში იესო ქრისტეს გამოცდა, იქ ამპარტავნების საცდური იყო, იქ იყო ვერცხლის მოყარების საცდური და იყო ნაყროვანების საცდური და ეს ყველაფერს რო ძლიაო წერია, რომ ყველა საცდურზე გაიმარჯვა, ყველაზე როგორ სამზე გაიმარჯვა, მაგრამ ყველაზე იმიტომ ანათქვამი, რომ ამ სამიდან იშობა ყველა დანარჩენი, თუ რაიმე ცოდვა და უნება არსებობს, ამპარტავნება, ვერცხლის მოყარება და ნაყროვანება. მაგრამ ამ სამი საწყისი კიდევ სუძილში რო ჩავიდეთ, არის ამპარტავნება. ამიტომაც აი რომ თავის ძე შვიდ უბოროტეს სულს თვითონ მოიყვანს ეს ამპარტავნება, რომ მომაკვდინებელ ცოდვაზე უკვე ლაპარაკი. 18-ს ამბობს იღუმენი ნიკონ. ანუ აქ რა არის, რომ როდესაც ადამიანი მოინათლება, ის შემდეგ დგება გარკვეული განსაცდელის წინაშე, რომ მან თუ სულიერი ცხოვრება არ დაიწყო, შეიძლება უფრო მეტი პასუხისგებლობა ჰქონდეს მერე ღვთის წინაშე, იმიტომ რომ მოუნათლავს და მონათლოს ერთნაირი პასუხისგებლობა არ აქვს ღვთის წინაშე. მონათლოს უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს და უფრო მეტი სიფრთხილეც მართავს. და უნდა საკუთარი სული შეამკოს სათნოებები და ცარიელი არ უნდა იყოს. მეორე, ეს ლუკას სახარების 13 თავიდან არის. ამ დროს მოვიდნენ ზოგიერთები და უამბეს მას გალილეველთა შესახებ, ანუ იესო ქრისტესთან მოვიდნენ და უყვებიან გალილეველების შესახებ, რომელთა სისხლიც პილატემ შეურიაო, ესე იგი ნაკერპავის სისხლებს შეურია მათ მსხვერპლებს. ანუ იქ რა მოხდა, გალილეველები დახოცეს და ის პირუტყვით დახოცეს, რაც კერპს შეწირეს, ანუ ერთად დახოცეს ისინი და მათი სისხლი ერთმანეთს შეერია. და უფალი ამაზე ამბობს, რომ განაო ის გალილეველებიო, სხვა გალილეველებზე უფრო ცოდვილები კი არ იყვნენო, მაგრამ თქვენს თუ არ შეინანებთო, იგივე დაგემართებათ. აქ ახლა შეკითხვა არ ეცანს რა, შეკითხვა იყო გასმული, მაგრამ აი აქ ეგ გულისხმება. და თვითონ ის ადამიანები დახოცეს თავის იმასთან ერთად, კერპისთვის შესაწის ცხოველებთან ერთად. Nu știu, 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 nu ști